ამბობს არ ცხედავს არ ცხედავს მოგესალმებით ეთერში ამედია კავშირი ობიექტივი ობიექტივის ღამის სტუდიით რომელსაც დღეს გაუძღობთ ცოტა ესეთ უცნაურ ფორმატში მე ჟურნალისტი მაკარაზმაძე და ჩემი კოლეგა ბრიუსელიდან გიორგი ფოფხაძე მოგესალმებით ჟორეს მოგესალმებით ჯერ არ გამომიცხადებია სტუმარი, მოდით გადავდეთ ყველანაირ ფორმალობას. ძალიან კარგად იციან მსმენელებმა და მაყურებლებმა სადუნად არეკონდა, სადუნად გვიყურონ, ასე რომ ამას აღარ გამოვაცხადებ და პირდაპირ ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმარს გამოვაცხადებ, რომელიც პირველად არის ობიექტივის სტუდიაში და რა ვიცი, მე სული და გულით მივესალმები ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. ამჯერად ეს არის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის სტატუსით ჩვენთან. მოგესალმებით, ქალბატონ სალომე. რასაკვირველია, ძალიან უსტატუსოთ ვარ, უსტატუსოთ, ვერ მივაჩვიე ვერავინ. ქალბატონმა სალომე მაგ ესე თავმდაბლურად მითხრა, როცა ვკითხე მას სტატუსის შესახებ, უსტატუსო გამომაცხადეო და ამას ნამდვილად ვერ ვიზამდი, ასე რომ მე მგონი ბევრი ძალიან მაღალი სტატუსი აქვს ქალბატონ სალომეს და ყველაზე მაღალი სტატუსი ის არის, რომ ადამიანი არ არის, აი გიორგი ხა დავდე Facebook-ზე ანონსი ჩვენი გადაცემის და ერთი ადამიანი არ აღმოჩნდა, ვინც უარყოფით კომენტარს დაწერდა ქალბატონ სალომესთან დაკავშირებით. და ეს არის, აი სანამ გადავცემ, მინდა რომ ბევრი თქვა რაღაცა კარგი და სანამ მას მიცემ საშუალებას ლაპარაკის, მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენ საზოგადოებას, მანაც და მაყურებელს, რომ ქალბატონი სალომე არის ის ადამიანი, რომელიც ჩამოსვლისთანავე, აი საქართველოში ფეხის დადგმისთანავე პოლიტიკოსის რანგში, მასთან ნახევარი საქართველო პირდაპირ გავიდა მასთან შესახვედრად და რა ვიცი, რასაც ეტყოდა ქალბატონი სალომე, მე მგონი ყველა გაყვებოდა, იმდენად დიდი იყო მის მიმართ ნდობა და რწმენა და ეს არის დღესაც, რო არა, აი დაუშვათ რაღაცა გარკვეული პოლიტიკური ძალების დიდი მონდომება, რომ არ იყოს ქალბატონი სალომე პოლიტიკაში, მე მომიტევეთ, მაგრამ ჩვენ ყველა ვიცით, რომ ეს ასეა და რეალობა არის აბსოლუტურად სხვა, იმიტომ რომ აი მართლა ძალიან დიდი სიყვარული და კიდევ ერთი მინდა აუცილებლად თქვა, როგორც ქალმა ქალს უთხრა, არ მოიპოვება ინტერნეტ სივრცეში ერთი ფოტოც კი, სადაც ქალბატონი სალომე არ არის ულამაზესი, აი რაღაცა საოცარი გარეგნობის ადამიანია და მხოლოდ სილამაზეც არა, აი ხა ფიზიკური სილამაზე არავის არ უკვირს საქართველოში, აი რაღაცა კიდე სხვანაირი სილამაზის მატარებელია ქალბატონი სალომე, რაც მისი აი რაღაცა შინაგანიდანაც მოდის. მოკლედ არ მყოფნის, მე გავწითლდი, არ მყოფნის სიტყვები, რომ რაღაცა ბევრი დადებითი და პოზიტიური მინდა ვთქვა და მინდა ასევე, რადგან ქალბატონი სალომე არის ჩვენთან სტუმრად, გავიხსენო და აუცილებლად შევეხო მის არაჩვეულებრივ მეუღლეს, ბატონ ჯანრიკაშიას, რომელიც მე ძალიან მიყვარდა და რა ვიცი, აი ძალიან თბილი ურთიერთობა მქონდა ბატონ ჯანრიკასთან და არასდროს დამავიწყდება ეს არაჩვეულებრივი ადამიანი, არ შემიძლია რომ არ გავიხსენო, სადაც თქვენ ხართ ყველგან. კი, მაგა რა არიცი, მე ყოველთვის როცა ქალბატონი სალომე არის ხომ ეთერში, ეთერში ვარ, ვიქნები ყოველთვის სუბიექტური ქალბატონი სალომესადმი, იმიტომ რომ კი, მგონი ჩვენეს მოგვიწევს დღეს. კი, იმიტომ რომ მე ბატონი ჟანრისგან ძალიან დავალებული ვარ და სალომესგან თუ მე პოლიტიკური არა, მაგრამ ჟურნალისტური კარიერა გავიკეთე უცხოეთში, ეს არის ჟანრის დამსახურება. მე ამას აბსოლუტურად ვერ დაუკარგავ და ძალიან ხშირად ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის ნაცნობობა ჩემი კარიერის ემაში მეშვებოდა ხოლმე, მიწყობდა ხოლმე ხელს, ამიტომ ქალბატონ სალომეს ამაში ძალიან დიდი მადლობა. და მგონი მხოლოდ შენ არ ხარ ესე. კი. მათ მიერ ხელდასხმული ასე. თქვენ მეხმარებოდით შეხვედრებში ბრიუსელში, რაზე ალაპარაკი? მოკლედ მოდი გადავიდეთ უკვე საქმიან ნაწილზე. რა ვიცი, მე არ მეყობა ბევრი გადაცემა, რომ მოვეფერო ქალბატონ სალომეს და რა ვიცი, ბევრი ძალიან ბევრი კარგი თქვა მის შესახებ. და რეალურად ეს ასეც არის, რადგან სწორედ ქალბატონმა სალომემ დაატოვა ჯერჯერობით, ის არის პოლიტიკაში რასაკვირველია, თუმცა კი თავმდაბლობს, მაგრამ მაინც როდესაც იყო უფრო აქტიურ პოლიტიკაში, მან დაატოვა ისეთი კვალი, რომ ადამიანები ჯერ კიდევ ძალიან დიდი ნდობით არიან მის მიმართ გამშვალული. ქალბატონ სალომე, აი პირველი შეკითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ. მე მაქვს გარკვეული კულუარული ინფორმაციები, რომ თქვენ ჰქონდათ დღეს სერიოზული შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან.
და ამას ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება. Უბრალო ადამიანები, არა ვიღაცა დაინტერესებული და ჩასაფრებული ადამიანები, არამედ უბრალო მოსახლეობა, რომელსაც აქვს ნამდვილად თქვენი იმედი, ეს უკვე აღარ არის ჩემი სუბიექტური აზრი და გადაჭარბებული, მე ვიცი საზოგადოების განწყობა თქვენს მიმართ და აქედან გამომდინარე ვამბობ სწორედ ამას. იყო თუ არა რაიმე სერიოზული რეალური შეთავაზება და ბრუნდება თუ არა სალომე ზურაბიშვილი პოლიტიკაში, აქტიურ პოლიტიკაში? მე უნდა ვთქვა პირველ რიგში, რომ მე არ ვიცი რა არის აქტიური პოლიტიკა და რა არის პასიური პოლიტიკა. ჩემთვის პოლიტიკა ჯერთი არაზოს არ ყოფილა, მე პოლიტიკოსი იმ გაგებით, მე მესმის სახელმწიფო სამსახური და სამსახური ქვეყნის. სწორედ ამას გეკითხებით, ანუ თანამდებობა ხელისუფლებაში ყოფნა. არაზოს არ დამიტოვები, ანუ მე ვთვლი, ვიქნები პოზზე თუ არ ვიქნები, რომ ვარ ამ ქვეყნის სამსახურში, ჩემი რაცა გარკვეული ძალებით, რაც იქნება, ზოგჯერ მეტი ძალა, ზოგჯერ ნაკლები, მაგრამ ამ სამსახურს ალბათ ვერ დავტოვებ, ძალიან რომ მოვინდომო სიცოცხლის ბოლომდე და ეს სამსახური გრძელდება. ამიტომ ჩემთვის ყოველთვის და სხვათაშორის ფეისბუქზე ზოგჯერ ცოტა უხეშად პასუხობ, როცა მეკითხებია, როდის ბრუნდებით აქტიურად პოლიტიკაში და ვარ ამ პოლიტიკაში. ვაკეთებ რაც შემიძლია, როცა შემიძლია და დღეს ანუ მე ვიგულისხმა ხელისუფლება. შევხვდი პრემიერს და ძალიან საინტერესო საუბარი იყო და არანაირად არ იყო დაკავშირებული რამე თანამდებობასთან. მაგრამ ეს იყო, მე მგონი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ მე ჩამოვედი არა როგორც მე და ეს არ არის ჩემი და არ მეკუთვნის არანაირად, ძალიან სერიოზული საკითხით. და ამ საკითხს თუ რაღაცნაირად წინ წავწევთ ყველანი ერთად და მე გეტყვით, რომ მხოლოდ პრემიერს არ შევხვდი, სხვა პოლიტიკურ ძალების ეს ფაქტიურად ექსკლუზიური ეთერი არის ობიექტებში და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ეს შევხვდი ამ საქმის გამო, რომელიც მე არ მეკუთვნის და ეკუთვნის ასევე გიორგის და მთელ ემიგრაციას ვიტყოდი და ეს არის საქართველოს მოსახლეობის 1/4 და არა მხოლოდ 1/4, იმიტომ ეს არის საკითხი, რომელიც ეხება პრაქტიკულად, მე მგონი, ყველა ქართულ ოჯახს, იმიტომ არ არსებობს ოჯახი დღევანდელ დღეს, რომელსაც არ ყავს ვინმე წასული. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანია. ჩვენ ვიყავით და ეს თქვი ჩემ შეხვედრების დროს, ვიყავით მე როცა ვიზრდებოდი ემიგრაციაში და ეს იყო პოლიტიკური ემიგრაცია, პირველი ემიგრაცია. ძალიან ამაყავთ ფრანგებს და სხვებს, როცა უხსნიდით სიტუაციას, ვეუბნებოდით, რომ საქართველოდან არაზროს არავინ არ მიდიოდა. თუ არა ფერენდანლები ძალით და ასეთი ემიგრაციები თავისნებით, არავინ არაზროს არ მიდის ამ ქვეყნიდან და უცებ რამდენიმე წელიწადში ჩვენ გავხდით მასიურ ემიგრაციის ქვეყანა. ეს ვერ გავიაზრეთ და დღესეც არა გვაქვს მოაზრებული ეს რას ნიშნავს და რანაირად უნდა ამ საკითხს სახელმწიფო დამოკიდებულება რა უნდა იყოს ამ საკითხთან. და იმიტომ რომ ვერ გავიაზრეთ და ეს ეხება ყველას, დაწყებული სააკაშვილით, რომელსაც მიიღო რაღაცა ცვლილება, იმიტომ რომ რაღაც პირველ მომენტში მარტში 2004 წლის უნდოდა რომ მე გამختარიყავი მინისტრი და მოაგვარა როგორც იცოდა კონსტიტუციის პატარა ცვლილებებით. ეს ორმაგი მოქალაქეობა იგულისხმება. დიახ. არა, მაგრამ ორმაგი მოქალაქეობა დავტოვეთ როგორც იყო საბჭოთა პერიოდში, დატოვა უფრო სწორედ და არის დღესეც აგრძალული. და ამას აქვს ძალიან მძიმე შედეგები, რომელიც გააზრებული არ არის და მე რაღაცა იქ შეიცვალა, აქ შეიცვალა რაღაც კანონი და მთლიანობაში ეს ყველაფერი არის სრულიად არეული და გვაქვს ძალიან დღეს მძიმე შედეგები. დაიწყო პასპორტების ჩამორთმევა და იმის მერე რაც დაიწყეთ მე მაია ცაბოშვილი კანადაში და ბევრი სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ეს არ არის სათვის კანდიდატი და ორგანიზაციის საკითხი არ არის. ვინც არის ანთებული ამ საკითხით, იმიტომ რომ გზნობთ რომ ქვეყანა გვეცლება და მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ვინ რა თანამდებობაზე იქნება, თუ ეს ქვეყანა იქნება დაცარიელებული და ის რაც დღეს ხდება, ეს რაღაც რო ხედავთ, რო არა პერსპექტივა, არა ენერგია, ამასთანაც არის დაკავშირებული, იმიტომ რაღაცა ძალიან ცოცხალი ნაწილი ჩვენი ქვეყნის არის გასული.
და როგორ დავაბრუნოთ? ფიზიკურად კი არ დავაბრუნოთ. არა აქვს მნიშვნელობა მე აქ ვარ თუ არა ვარ. არა აქვს მნიშვნელობა გიორგი აქ არის ფიზიკურად თუ არ არის. მთავარი არის რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის ნაწილი. რასაკვირველია. და ჩვენ ეს უნდა შევინარჩუნოთ, რომ ვინც ასული არის, სადაც არ უნდა საქმიანობდეს, როგორც არ უნდა იყოს, უნდა იყოს ჩართული თუ აქვს სურვილი ცხადი არის ამისი. და ეს ქვეყანა ამას უნდა აფასებდეს და თავის ადგილს უნდა უტოვებდეს. და ეს არ ხდება, იმიტომ რომ კანონი, იურიდიული კანონი ნელ-ნელა გახდა მანკიერი და ვიზების პრობლემა შეიქმნა, მოქალაქეობის პრობლემა შეიქმნა, არჩევნების პრობლემა შეიქმნა. ეხლა რანაირად უნდა ჩამოვიდეს ახალგაზრდა, რომელსაც აქვს რაღაცა მოპოვებული იქ სამსახური 2 წლით ადრე? და როცა არ იცის როდის იქნება არჩევნები, იმისთვის რომ ადგილობრივ არჩევნებში თავის ქალაქში მიიღოს მონაწილეობა. წარმოუდგენელია. ეს დიდი პრობლემა არის. ეს უნდა მოიხსნას და უნდა მივცეთ საშუალება ყოველას ჩართვის იქ სადაც შეუძლია, ვინ პოლიტიკაში, ვინ ეკონომიკაში, როგორ გაუხსნათ საშუალებები უცხოეთში, რომ რაღაცნაირად ჩადონ. დიდი ინვესტიციები არა, იმიტომ სამწუხაროდ ჩვენ ძალიან მდიდრები ცოტანი არიან. ქართული ემიგრაცია არ არის ახლა სომხური ემიგრაცია, სხვა ქვეყნებთან ვერ ვადარებთ, მაგრამ რაღაც ძალები არსებობს. მაგრამ თუ აქიდან არ იქნება, რომ აბა წამოდით და ერთად ვართ, ეს არის ერთი ქვეყანა, თუმცა გაყოფილი გეოგრაფიულად, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა ადგილებზე, ეს არ მოხდება და ნელ-ნელა, და ეხლა მე ამას ძალიან კარგად ვგრძნობ, ნელ-ნელა გაიფანტება და დაიკარგება. იმიტომ ის რაც მოხდა ქართულ პოლიტიკურ ემიგრაციაში, რომ შევინარჩუნეთ და ვთქვათ, ჩემი შვილები კიდევ ქართულად ლაპარაკობენ, იმიტომ რომ იქ პოლიტიკური მოტივაცია სხვა იყო. ეს არ მოხდება ეკონომიური ემიგრაციასთან მიმართებაში, იმიტომ მაინც უფრო ადვილად ინტეგრაცია მოხდება იქ სადაც არიან და ასიმილაცია. და გულისწყვეტაც მეტია, მე მგონი, რომ აი ქვეყანაში არ უფრთხილდებიან მათ. ამათ აქვთ, ვთქვათ, პოლიტიკური ემიგრაციისთვის არ ქონდა მნიშვნელობა ქვეყანა შენ გწნობს და გაღიარებს თუ არა, იმიტომ მაინც ხარ წასული რაღაცის და დღეს აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა შენ ქვეყანა გწნობს თუ ქვეყანამ დაგივიწყა და გითხრა რომ სადაც ხარ იქ დარჩი და არ მჭირდები არაფერში. და მე სხვათაშორის გამიკვირდა ერთი რამ, რომ ამ ჩამოსვლის დროს სხვათაშორის ძალიან ნორმალური რეაქცია მივიღე იმ პოლიტიკურ ძალებისგან, რომელსაც დაველაპარაკე ამ საკითხზე. ანუ რომელი გულისხმობს? ანუ ვინც არის პარლამენტში, ვინც დღეს ვისაც შეუძლია ამ საკითხის განხილვა და შემდეგ გადაწყვეტილებების მიღება. და ეს არის ნაციონალური მოძრაობა. მათ შორის ნაციონალური მოძრაობა და ეხლა მე არავითარი თავის გამართლება არ მჭირდება, მე მგონი რომ არავის. თქვენი ურთიერთობა საინტერესოა მართლა. და შევხვდი უმრავლესობის მინდოდა ბაქრაძე, მაგრამ წასული იყო და შევხვდი მიხეილ მაჭავარიანს. შევხვდი ასევე ირაკლი ალასანია არის მყოფება თბილისში და შევხვდი ბუკა პეტრიაშვილს და შევხვდი პრემიერს. ყველა სამივე ძალიდან იყო ძალიან საინტერესო დადებითი რეაქცია. მე ვთვლი და სხვათაშორის ეს არ არის ის რაც მოვისმინეთ პირველი დღიდან თეატრულუკიანიდან, რომ ძალიან რთული არის და საკონსტიტუციო უმრავლესობა ვერ შეგროვდება და ამიტომ ეს საკითხი რთული არის და ვერ გადაწყდება. მე მგონი რომ თუ არის საკითხი და ალბათ დრო დადგა რომ რაღაც საკითხებზე და ეს არცulis არაფერს იმ პოლიტიკური დამოკიდებულებებისგან, მაგრამ რაღაც საკითხებზე რომელიც საციცოცხლო არის ამ ქვეყნისთვის შედგეს ეროვნული კონსენსუსი. და ალბათ თუ ერთი საკითხი და შეიძლება სხვაც არის, მაგრამ თავი დღეს ამ საკითხზე მე ვერ ვხედავ რომელი დეპუტატი უნდა გამოვიდეს და თქვას რომ მე არ ვეთანხმები ასეთ გამარტივებას ამ სიტუაციის და მოშორებას. არის რამე კონკრეტული? ანუ დაუშვათ
ორმაგი მოქალაქეობაზე ლაპარაკი, თუ კიდე არის რამე რაღაცა ნიუანსები. ყველაფერი მოყვება ამას. პირველი რაც არის გასაკეთებელი, რომ აგრძალოა რაც არსებობს ორმაგი მოქალაქეობის მოიხსნას. ანუ ყველანი ვართ საქართველოს მოქალაქეები, ის როგორ გახდა და საქართველოს აინტერესებს მხოლოდ ესა, რომ შეხარ ჩემი მოქალაქე, შენ გაქვს ჩემს მიმართ რაღაც ვალდებულებები და რაღაც უფლებები, მე შენს მიმართ ასევე მაქვს როგორც სახელმწიფო ვალდებულებები და უფლებები. და ის რომ შენ ამ დროს წახვედი სადღაც და იქაც მიიღე სხვა მოქალაქეობა, ამას არავითარი შენთვის როგორც სახელმწიფო არ აქვს მნიშვნელობა. მე რო გავხდი საქართველოს მოქალაქე და სააკაშვილმა შირაქს რომ უთხრა რომ იმყავს მინისტრად, არავის არაფერი არაზროს არ უკითხავს. არც ერთხელ რომ მე ვრჩები ფრანგებისთვის, ფრანგი ჩემი უფლებებით, არავის არც ერთი უფლება არ მოუხსნია, არ შეუზღუდია და ვრჩები ის რაც ვიყავი. თუ მე არ გადავწყვიტე როგორც ვაპირებდი საპრეზიდენტო პერიოდში და გავაფრთხილე ამ დროს ყველა მარიცის და გავაფრთხილე საკონსულო რომ შევიტანე ისა რომ მე ვაპირებ, იცოდეთ, ამას ეს არ არის საფრანგეთის წინააღმდეგი ნაბიჯი და რაღაცა, მაგრამ ეს არის შესრულება იმ კონსტიტუციური ვალდებულების, რომელიც არსებობს. მეგონი ცნობილი განცხადებაა თქვენი და ახსოვს საზოგადოება. და ამაზე მე ვერ ვხედავ ვერც ერთ პარლამენტარს, რომელსაც არა აქვს სურვილი რომ ჰარაკერი გაიკეთოს, რომელიც წავა მთელი მოსახლეობის წინააღმდეგ, იმიტომ ამას მხარს უჭერს და მე ერთი ვარი არ მიმიღია იმ ხალხისგან, რომელსაც თან გავედით და ჩვენ ყოველასთვის კი არ მიმართავს, ჩვენ გვინდოდა მხოლოდ რაღაცა ნაწილი ყოფილიყო ემიგრაციის სხვადასხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა პროფესიით, ვინ ქართველი, ვინ სხვა ქვეყნის მოქალაქე, რომ რაღაცა ისეთი შერჩეული ნაწილი ყოფილიყო სიმბოლურად, რომ ეს არის რაღაც წარმომადგენლობა ემიგრაციის. არც ერთი ვარი და მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ რო დავიწყოთ და არ დაგვიწყია არც პეტიცია, ბევრს გონია რომ ეს პეტიცია. არა, ეს არის წერილი მიმართვა, რომ დაიწყოს ამაზე მსჯელობა. აქ რო დავიწყოთ პეტიცია, მე მართლა არ ვიცი ოჯახი, რომელიც ამაზე არ წამოვარ. ნამდვილად ყოველას მიეცეს ის უფლება და ეს მორჩეს, რომ ვიღაცები ვერ ჩამოდიან, იმიტომ ეხლა გართულდა ვიზები, ბავშვებს ვერ აგზავნიან. ძალიან დიდი ტრაგედიებია ეს. ძალიან ბევრი ოჯახი. ეხლა იმდენი კონკრეტული ის წამოვიდა ჩვენთან, რაც დავიწყეთ და ყოლა თავის იმას გვაძლევს მაგალითს, რომ ძალიან ბევრი არის და ჩვენ გვეყოფა ის ძალიან სერიოზული პრობლემები, რაც გაგვეჩნია ამ დღეებში, იყო აფხაზეთზე ლაპარაკი, რომ ჩვენ არ შევქმნათ დამატებითი ამ ქვეყნისთვის პრობლემა და თუ შეიძლება კონსოლიდაცია ეროვნული ამ საკითხზე, ამ საკითხზე მაინც ამისი მაგალითი ჩვენ თავს მივცეთ, სხვას კი არა, ჩვენ თავს და აქიდან მერე სხვა რამის გაკეთება შეიძლება. ძალიან საინტერესო ინიციატივა აქვს ალბათო სალმე, ფაქტიურად კიდევ ერთხელ, ჩემი ინიციატივა არ არის, ჩვენ ვართ რამდენიმე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი უერთდება ამას. ერთადერთი ის ჩვენ არ მიგმართავს იმებისთვის, ორგანიზაციებისთვის ემიგრაციული სხვადასხვა, იმიტომ რომ იქ არის მეორე იწება რაღაცა პოლიტიკური ესენი ამ მიმდევრობის თანმიმდევრობის არიან ხების ხვას და არ გვინდოდა ესა, რომ ყველა ინდივიდუალურად წამოვიდა, ვისაც ქონდა სურვილი. თუმცა თუ დაუშვათ დაიძრება ეს პროცესი, ალბათ თვითონვე შემოგიერთდებიან. გიორგი, მზარი არის მსმენელი და მაყურებელი გველოდება დიდი ხანია და რადგან აზრი დაასრულა ქალბატონმა სალომე, მინდა საშუალება მივცე შეკითხვა დასონ. მოგესალმებით, გისმენთ ეთერში ბრძანდებით. ალო, გამარჯობათ. მოგესალმებით. დიდი პატივისცემით ქალბატონ სალომესთან. შეკითხვა მაქვს. ქალბატონ სალომე, ეს ორმაგ მოქალაქეობასთან თქვენ როგორ ფიქრობთ? კონსტიტუციური ცვლილება უნდა მოხდეს თუ უბრალოდ პოლიტიკური ნება? და მეორე რამ, კიდე მეორე კითხვა მაქვს კიდე სხვა. თუ გაქვთ ამთავრობის იმედი, რომ რაღაცა აი წინ წავიდეთ რამეში, თუნდაც ყველაფერში რა, აბსოლუტურად. აი ძალიან მათ აი გისმეთ და ყოველთვის უსმენთ თქვენ გადაცემებს. აი ძალიან კალკავს ისო თქვენ. მადლობა ამისთვის.
მაგრამ რა მაინტერესებს, თუ გოშოლება რამე რა, ძალიან დაანგუცნელია ადამიანის ზანგი. აი მას რა იმ გასამთავრობის იმედი თუ არა. ეს კითხვა მესმის როდიდან, ოდიდან. მარადებული კითხვა. ოდიდან. მე არ ვიცი, გვეშველება საერთოდ ეს ფილოსოფიური კითხვა არის თუ პოლიტიკური, თუ ეს მთავრობა შეასრულებს ყველა იმ ოცნებას, რითაც მოვიდა. მაგრამ მე ვთვლი, რომ დღეს ვართ იმ მდგომარეობაში, რომ უნდა გადავდგათ ის ნაბიჯები, რისი გადადგმა შეგვიძლია და მე მგონია, რომ ეს ნაბიჯი თუ გადაიდგმება და ის მოითხოვს, ყველაზე მარტივი არის კონსტიტუციური ცვლილება. იმის მიუხედავად, რომ ამას უნდა კონსტიტუციური უმრავლესობა, კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ, რომ არ არსებობს პარლამენტის წევრი, რომელიც გაბედავს და ამის წინააღმდეგ წავა. და მე რაც შევარქვი, თქვენ რაღაც გარკვეული გარანტიები გაქვთ უკვე ამასთან დაკავშირებით? ყველა პოლიტიკური ძალის მხრიდან ამას გულისხმობდა, ეს გაძლევს ამ სიტამამეს, იყო ძალიან დადებითი რეაქცია. და მე რომ ვიცი რა არის სიტუაცია ამომრჩევლების და განწყობა ამ საკითხების მიმართ, თუ ვინმე არ წავა ამაზე, თვითონ ჰარაკირის იკეთებს პირდაპირ, იმიტომ ცხადი არის, რომ ამას გამოვაცხადებთ, ვინც იქნება ამის წინამდეგ წავა და რა არგუმენტებით წავლენ, მაინტერესებს. მაგრამ მე ეს არ მინახავს, არ მომისმენია. პირველი იყო ძალიან დადებითი სამივე მხრიდან, სადაც შეხვდი ახლა სხვა პოლიტიკური ძალა პარლამენტში დღეს არ არსებობს და დარწმუნებული ვარ ახლა ამისი დრო და ადგილი არ იყო, რომ არასაპარლამენტო ძალებში ალბათ იგივე დამოკიდებულება იქნება. მაგრამ თავარი არის პარლამენტში რა მოხდება და საკონსტიტუციო არა, იმიტომ მე მაინტერესებს, რომ იქ შეიქმნას რამე საკანონმდებლო ორგანოში თავისთავად იქ დაიწყოს მჯელობა, მერე საზოგადოებაში რაც მოხდება ეს უკვე თავისუფალი სივრცე არის და მე მგონი, რომ ბუნებრივათაც უნდა მოხდეს აქა. ანუ საკონსტიტუციო ცვლილება პირველი არის, სადაც საკმარისი არის, რომ მოიხსნას ერთი წინადადება, რომ აგრძალული არის ორმაგი მოქალაქეობა და მერე ბევრი საკითხი არის დასალაგებელი, როგორ უნდა იყოს უცხოელებისთვის ნატურალიზაცია, რა უფლებებით, რომ ისიც დარეგულირდეს ეს პოლიტიკური უფლებები, რომ უცხოელები, ქართველი უცხოეთში მყოფი არ უნდა იყვნენ დისკრიმინირებული აქ მაცხოვრებელ ქართველების მიმართ და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი არის პრინციპი, განაცხადი სახელმწიფოსი, რომ თქვენ ხართ ჩვენთვის იგივე რაც აქაური მოქალაქეები. რასაკვირველია, სული და გულით გეთანხმებით და გიერთდება. საერთოდ ფანგებს ახლა სალომეს და მე ყველაზე კარგად ფანგებს ის ვიცით, ხო? ძალიან მაღალ დონეზე აქვთ ეს და აყვანილია, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა საფრანგეთში პრეცედენტი იმის, რომ მე ვენესუელასიც ვიყავ, როცა ეს ინგრიდ ბეტანკური გაათავისუფლეს, ანუ საფრანგეთის მოქალაქე იყრი და მაშინ რა ქვია, ვენესუელა რა არის, კაცო, კოლუმბიაში იმას რა ქვია, პრეზიდენტის პოსტზე. კი, ესეთი რა პროცედურები და აი ბოლო პარლამენტში, ასამბლეა ნაციონალში, ყველაზე საინტერესო რაღაცა დაუშვეს ემათ ფრანგებმა რა. ემიგრაციაში მყოფი ფრანგებისთვის სპეციალურად ორი დეპუტატი არის შეყვანილი, ანუ მათ კიდე თავისი დეპუტატი შემო. ძალიან კარგი, რომ ეს გამახსენეთ, იმიტომ ეს არის ერთ-ერთი ასევე ძალიან საინტერესო და ძალიან მარტივი, ამას არაფერი არ უნდა პატარა ცვლილება იმაში და იმ თავითვე ის ერთი თუ ორი პარლამენტარი, რომელიც იქნება არჩეული ემიგრაციისგან, ხდება ბუნებრივი დამცველი მათი უფლებების. მეტი აღარ გჭირდება, რომ ვინმე დაიწყოს. ძალიან მარტივი და ძალიან საინტერესო ისე და როგორც ჟესტიც რაღაც ძალიან სასიამოვნოა, მე მგონი. მოდი კიდევ ერთი ზარი მივიღოთ ამასობაში. მოკლედ ახლა წამოვა ზარები, ყველას უნდა თქვენთან გასაუბრება. მოგესალმებით და გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მე გვიან ჩავხდა და არ ვიცი ახლა იმ გასაღებთან დაკავშირებით იყო და ძალიან მაინტერესებს გადაგვიწყალოს. აზრი და მეორე კითხვა, აი სულ ახახავს თქვენი ეთერიდან, მე მამაოს მოუსმინე, ფერეთიდან იყო ჩვენი ძირძველი კუთხიდან გადმოსული და ძალიან ტკივილ საკითხს შეეხო. ახალგაზრდას უნდა შემოვიდეს, აქ ისწავლოს, ჩააბაროს და ამ დროს ყოველ შემოსვლაზე 50, მე მგონი 50 დოლარს თუ ევროს თხოვენ და
Хода, кој сакал се лоши, шему слазе, Рубовски сазвал заедно, унда гадај хазос, ормус да ати долари, да плюс хутијата си джибеш унда кондес киде. Ехла гави ге, диди имат лоба. Ძალიან საინტერესოა ნამდვილად ეს თემა, მე მინდოდა. Მეც ვიჯექი გუშინ დარბაში, როდესაც თქვენ ჩაერთეთ რეაქციაში და ძალიან საინტერესო და აი, რა ვიცი, არაჩვეულებრივი ხედვა იყო პირადად ჩემთვის აფხაზეთის პრობლემასთან დაკავშირებით და ძალიან დამამშვიდებელი, იმიტომ რომ თითქმის ყველა ირგვლივ პანიკას თესავს ამ ახალ რაღაც პრინციპში არის კიდევაც საშინელება, რაც მოხდა ამ ხარჯებას და პუტინის ხელშეკრულება, ხელის მოწერა, მაგრამ თქვენ იმდენად აი მართლა რეალურად ახსენეთ, რაც იყო, რომ მე მინდა გთხოვოთ, რომ კიდევ ჩვენს ვენას და მაყურებელსაც უთხრათ ამის შესახებ და შემდეგ უკვე მინდა ამაზეც ვილაპარაკოთ, რადგან მე მგონი აფხაზეთის ფაქტორის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რასაც რაზეც ახლა თქვენ იბრძვით, რასთან დაკავშირებით. ხო, იმასაც აქვს თავისი გარკვეული გაგრძელება ამ შემთხვევაში, რომ საშუალება მიეცეთ ჩვენ მოქალაქეებს, რომ დარჩნენ საქართველოს მოქალაქეები და იძულებული არ იყვნენ აფხაზეთში მცხოვრებნი, რომ მხოლოდ რუსეთის მოქალაქეები. ხო, ახლა იმაზე ვარს ვერ იტყვიან, ხო ვიცით რა სიტუაცია არის და როგორ იმაზე ვარს ვერ იტყვიან და ისინი ვერ მოითხოვენ მინიჭებას. აი ამ მინიჭების სისტემა რო გვაქვს, აქ უნდა შემოვიდეს თხოვნა პრეზიდენტთან, რომ მომანიჭეთ. ამას იქიდან ვერავინ ვერ გააკეთებს, რომ ცუნდოდეს, არ ვიცი ახლა უნდათ არ უნდათ, მაგრამ ჩვენი მოვალეობა, სახელმწიფოს მოვალეობა არის, რომ ჩვენ შევუნარჩუნოთ იმათ მოქალაქეობა, ესე იგი ჩვენ ვთვლიდეთ, ამას აკეთებს ყველა სახელმწიფო, რომელიც კარგავს პირობები შევქმნათ, ისე პირობები შევქმნათ და იურიდიულად ჩვენ ჩავთვალოთ, რომ იქაური მოსახლეობა არის ჩვენი მოქალაქე. რა თქმა უნდა, ამის საშუალება მიიღეთ. ეხლა მიდის აღწერა დემოგრაფიული საქართველოსში, რა კეთდება აფხაზეთის შესახებ, მე არ ვიცი. და მე ვიცი, რომ რას გავაკეთებდი, რომ აფხაზეთში ჩატარდა რეფერენდუმი. მოდი თქვათ, როგორც რეკომენდაცია ფილოსოფლებმა. ისინი, ვინც იმ პერიოდში მონაწილეობდნენ ამ რეფერენდუმში, რაც არ უნდა ყოფილიყო მათი კი თუ არა დამოუკიდებლობის რეფერენდუმზე ვლაპარაკობ თავის დროზე, ისინი არიან, იყვნენ იმ დროს და უნდა დარჩნენ საქართველოს მოქალაქეები. მორჩა გათავდა ჩვენთვის. ანუ ეს როგორც დოკუმენტი შესაძლოა გამოდგეს ამისთვის, არა ქალბატონო სალმა? და ისინი უნდა იყვნენ ჩათვლილი როგორც საქართველოს მოქალაქეები, თორემ ჩვენ ნელ-ნელა ტერიტორიებთან ერთად თუ კარგავთ მოსახლეობას, მალე დავრჩებით რაღაცა თბილისის მოსახლეობა. სამწუხაროდ არის. და ეს ეხება ყველა რეგიონებს და ინგილოების შემთხვევაში, არ ვიცი, სხვა ქვეყნები კი არიგებენ პასპორტებს. კი, და უფასო სხვათა შორის, არა თუ გადასახადი და კიდე ზედმეტი რაღაც $50 კი არა, საერთოდ უფასო ჩუქნიან, მე მგონი, ყველანაირ საშუალებას, რომ მათი მოქალაქე ეწოდოს. და რაც ეხება ახლა აფხაზეთ საერთოს სიტუაციას. დიახ, აი ეს არის ძალიან საინტერესო, თქვენ განსხვავებული ხედვა. მე მხოლოდ რომ ცხადი არის, რომ ეს არის ძალიან მძიმე გამაღიზიანებელი და არ შეიძლება რომ ამაზე ვთქვათ რომ არაფერი არ არის. ხალხი შოკშია, ქალბატონო სალმა. ხო, მაგრამ შოკი ზედმეტია. იმიტომ შოკი უნდა იყოს იმის მიმართ, რომ რაღაცა ხდება რეალობაში. ეს არის გაკეთებული იმისთვის, რომ შოკი მოახდინოს ქართულ მოსახლეობაზე და ეს უნდა ვიცოდეთ. ეს არის მხოლოდ პროპაგანდისტული ნაბიჯი, რომელსაც რეალური სხვა რაღაცა თარგმანი რეალობაში არ აქვს, იმიტომ რეალობაში ის რომ ინტეგრირებული არის აფხაზეთი სამხედრო კუთხით და უსაფრთხოების კუთხით რუსეთთან, ეს მომხდარია დიდი ხანია. მთელი ოფიცრობა აფხაზეთში და იგივე ცხინვალში ყველანი არიან რუსები, რუსელი ოფიცრები, რომელიც არიან დაკომპლექტებული არის მთლიანად, მთელი ვერტიკალი, არც ვიცი ჯარისკაცები არიან აფხაზები თუ არ არიან, ალბათ არიან, მაგრამ ეს ინტეგრირება სრული მომხდარია.
და მოხდა ძალიან პროგრესიულად და რაღაცა და ბაშვენ თუ არ ვამბობდით არაფერს, ეხლა რას ვირტყამთ თავში ხელს, რომ ვასიამოვნოთ პუტინს, იმიტომ რომ მიღწეული იქნება ის რაღაცა ჩვენი იმიდან გამოსვლა რაღაცა წყობიდან. და მთავარი არის, რომ ჩვენ შევხედოთ ამ სიტუაციას, შევხედოთ იმის რა გაკეთება შეგვიძლია. დღეს ამ ტერიტორიულ სიტუაციის მიმართ არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია, სანამ ჩვენ მართლა შიგნით ქვეყანა არ გამოვა ამ რაღაცა ინერციიდან და არ დადგება ფეხზე როგორც ცოცხალი და დინამიური ქვეყანა. შეგვიძლია არ დავკარგოთ მოსახლეობა, რაზედაც ვილაპარაკეთ უკვე გრძლად. და შემდეგ ის შესაძლებლობები, რაც არსებობს, იმაზე ჯერ ერთი ლაპარაკი არ შეიძლება. გამორიცხული არის, რომ ეხლა ვინმე გარედან ოპოზიციიდან, ეს არის ხელისუფლების და მხოლოდ ხელისუფლების საქმე, იმიტომ პასუხისგებლობას უნდა ატარებდე იმავე დროს, როცა იწყებ ნაბიჯებს, და ბევრი ნაბიჯი აღარ დაგვრჩენია, ესეც უნდა ვიცოდეთ. ძალიან ცოტა, და იმ ნაბიჯების ტყუილა გადადგმა, ისე რომ სტრატეგია არ ქონდეს ჩამოყალიბებული, ეს არის მიუღებელი. ანუ შანსს გულისხმობთ გარკვეულ წელს? შანსები არის ძალიან მცირე, ამას უნდა ძალიან სერიოზული მოლაპარაკება, და ეს მოლაპარაკება ცხადი არის, უნდა იყოს აფხაზებთან, რაც არ გამორისხავს რაღაცა გარკვეულ ნაბიჯებს რუსეთთან, მაგრამ ის გარკვეული ნაბიჯები ვერ შეცვლის აფხაზებთან მოლაპარაკებას. ამას უნდა ქონდეს თავისი წინაპირობები, გუშინ ვილაპარაკე კიტოვანზე, როგორც სიმბოლო იმისი, რაც უნდა ნდობა, ისე მხოლოდ სიტყვიერად, რომ ჩვენ გვინდა ნდობა და აბა აღვადგინოთ ნდობა და ვიყოთ რაღაცა, არსად არ მიდის. თეორიული, ლირიკული რაღაც. ამიტომ ამას უნდა ძალიან სერიოზული ნაბიჯები. მე მგონია, რომ დღეს არა ვართ მისული ამ სტადიაზე. ჯერ ერთი დღეს ისეთი პოლიტიკა არის და ისეთი ხელისუფლება და განწყობა მოსკოვში, რომ მე მგონი უნდა ვაცალოთ ცოტა ხანი, რომ სხვა სიტუაცია დადგეს, და მე მგონი ასე მთლად ვერ გაგრძელდება. კი არ მგონია მე, რომ დაიშლება რუსეთი ხვალდილას და რაღაცები, მაგრამ ასე არ გაგრძელდება და ცოტა უნდა დავაცალოთ. შესაძლო არის ახლო მომავალში რაღაცა ეს რუსეთის ხელისუფლების ცვლილება, ან თუნდაც რომ შეიცვალოს და უშოთ პუტინი რომ წავიდეს. არა, ვინმე ნაკლები პუტინი, არა, წასვლაზე მოსვლაზე არ არის, არის იმაზე, რომ ის ხისტი პოზიციები, რაც დღეს არის, არ შეიძლება რომ არ შეიცვალოს, იმიტომ ძალიან ბევრი გადალაგება, გადაჯგუფება ხდება დღეს სოფლიოში და ჩვენ რეგიონში. პირველ რიგში ჩვენ რეგიონში, და ამას ექნება თავისი გარკვეული შედეგები იმასთანაც. ამიტომ ჯერ მე ვიტყოდი, რომ ვიყოთ წყნარად, ეს არ ნიშნავს გულგრილად, მაგრამ რაღაცა თავშეკავებულად. ამას არ უნდა რაღაცა ყვირილი ბევრი, უნდა გავაგრძელოთ საერთაშორისო ასპარეზზე ამ საკითხების აწევა, მაგრამ აწევა ცოტა სხვანაირად. ეხლა მხოლოდ იმაზე ყვირილი, რაც იყო და გამეორება ამ განცხადებების, ჩვენ გვეუბნებიან, რომ კი ჩვენ უჭერთ მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ამით იწყება და მთავრდება. თუ ჩვენ სიახლეები არ შემოვიტანეთ, თუ საქართველოს არ ექნება საინტერესო პოზიციები რეგიონში, რომელიც მიიპყრობს ყურადღებას და მაშინ ჩათვლიან, რომ აა, საქართველო გვჭირდება როგორც მოკავშირე ამ რეგიონში, პატარა მართალი არის, მაგრამ რაღაცა აქვს ისეთი, რაც ყველას გვჭირდება. ამ შემთხვევაში იმ საკითხებსაც მეტ ყურადღებას მიაქცევენ, რომელიც დღეს არის გაყინული, როგორც იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. და მე მგონია ეს ადამიანური ფაქტორებიც, რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად არის თითქმის ყველაფერზე მნიშვნელოვანი ადამიანური ურთიერთობები კონკრეტულ აფხაზებთან, აფხაზურ ოჯახებთან, რომლებიც გვერდიგვერდ ცხოვრობდნენ. ეს ქართველები, ჩვენი დევნილები, ხო მათი მეზობლები, ნათესავები, ახლობლები არიან, და რა ვიცი, ამ მათი ურთიერთობები არის, მე მგონი, გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი, რადგან აი თქვენ თქმის არ იყოს ახლა რუსეთში ზე პოლიტიკა წავა, მოვა, ვიღაცა ხელისუფლება შეიცვლება, რაღაც მიდგომები შეიცვლება, მაგრამ ადამიანურ ურთიერთობებს ხო არ ცვლის არაფერი. და აი იგივე ეს თქვენი ინიციატივა ამ ორმაგი მოქალაქეობის რაღაცა გარკვეულ შანსებსაც ალბათ
ცოტა ძალიან ქრთავს, მაგრამ გარკვეულ შანსებს იძლევა, რომ ჩვენ ის ხალხი მიმოძრავებს ყოველ შემთხვევაში. ჩვენი ხელით არ უნდა მოუჭრათ არც ერთი ტოტი. გეთანხმებით, აბსოლუტურად. სხვა კი არაფერი, მე დანარჩენი როგორ გაიზრდება ეს ტოტი და როგორ გაიხარებს, ეს სხვა საკითხი არის, მაგრამ ჩვენ არ მოუჭრათ. მოდით კიდევ ერთი ზარი მივიღოთ, მსმენელი და მაყურებელი გველოდება. მოგესალმებით და გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, ჩვენე მე გელაპარაკებ ჰოლანდიით და კალბატონ შალომე როცა კენჩი ყრიდა პრეზიდენტობაზე, უბრალოდ მეც ვიყრიდი მაშინ კენჩი. როგორც კალბატონ შალომეს უთხრეს უარი, ისე მითხრეს მეც, მაგრამ ერთი განსხვავება იყო, მე ვესწრებოდი კალბატონ შალომეს სასამართლოს. იქ მას უბრალოდ უარი უთხრეს, რადგან დაბადებული არ არის საქართველოში. არა. კიდევ რაღაც ისეთი მოძებნეს, მაგრამ სინამდვილეში მე თვითონ დავჯექი, გავარჩიე და სასამართლოზე, როგორც კონსტიტუცია, ისე ორგანული კანონი დავუყენე და ვკითხე, რომელი კანონი მიგძალავს მე არჩევნებში მონაწილეობას. ვერც მოსამართლე და ვერც წარმომადგენელმა იურისტებმა ვერ გამიბათილეს ის, რომ მე უფლება, არჩევანის უფლების წარმოება, მე ორმაგი ვარ, შვიდმაგი მოქალაქე თუ რა უფლება აქვს სახელმწიფოს, მე მეძახოს ორმაგი მოქალაქე. მე შენი მოქალაქე როცა ვარ შენი მოქალაქე და როგორც ერთ მოქალაქეზე მე პასუხისგებლობა მაქვს თქვენთან და თქვენ ჩემთან როგორც სახელმწიფოს. ამიტომ აქ იმაზე ლაბარაკი, უბრალოდ რისი თქმა მინდა, მარტივად რომ თქვა, რაც არის ამჟამად კონსტიტუცია, ისიც არ სრულდება. ამის ნათელი მაგალითი იყო კალბატონი შალომეს თუნდაც ჩემი მეორე დღეს ჩემი სასამართლო იყო. ამ სასამართლოს ორჯერ სასამართლოს უდებდი კანონს წინ თავის კონსტიტუციის, მაგრამ მანდ როგორ არის იცი, აქ არ არის ლაპარაკი კანონზე, თუნდაც იმ კონსტიტუციის იმ დამახინჯებულ კანონზე. ისიც კი არჩევანის უფლებას მაძლევდა, იმიტომ რომ მე ორმაგი მოქალაქე ვიყავ, მონიჭებული მქონდა ორმაგი მოქალაქე. ჯერ საერთოდ გაუგებარია ადამიანს, თვითონ კონსტიტუციაში წერია, არ შეიძლება ადამიანს შენ წაართო მოქალაქეობა, თუ ის თვითონ არ გადაწყვეტს ამას. გავიდა მოქალაქე ქვეყნიდან საშოვარზე წავიდა, პოლიტიკური დევნილია, იმას მისცეს თუ არ მისცეს ის, შენ რატომ მართვევ შენივე კონსტიტუციას, რატომ მართვევ ქვეყანა? გამიგეთ რაზეა ლაბარაკი? აქ მე ლაბარაკობ ზუსტად იმ კანონის კაზუსებზე, ამდა მის არ შესრულება. ამიტომ ძალიან სწორი შემოტანა, ეხლა ცოტა გარკვეულად მაინც შემოიტანოს კაცმა ეს კალბატონ შალომე მთელი ორივე ხელმოწეული ვეთანხმები და ალბათ ვაპირებ ეხლა ჩამოსვლას მან და როგორც კი ჩამოვალ შეგეხმიანებით, არ ვიცი ეხლა ამ დღეებში მომიწევ შამოსვლა. იქნებ თქვენი ვინაობა დაასახელოთ, რადგან კანდიდატიც იყავით, საინტერესო. მარტო ხელელზე გახლავ. კარგი. სხვადასხვა კონტაქტი მქონდა კალბატონ შალომეს პარტიასთან, ბატონ მორვანთან და იმასთან, თითქმის ყოველდღიური ის ჰქონდა. გამიგეთ, აი ამიტომ ლაბარაკობ, რომ საკმაოდ ჩახედული ვარ ამ საკითხში და აბსოლუტურად ვეთანხმები. სულ სხვა რამეზეა ლაბარაკი, არის ქვეყანა, როგორ არ უნდა იცოდეს, რომ სხვის ქვეყანა ვინ რას აჩუქებს შენ იმას მოქალაქეს, შენ რატო ზღუდა, ვინ ხარ შენ? პირიქით, შენ აქეთ უნდა რომ ხელი შეუწყო მას, რომ ის მეშვიდე მოქალაქე იქნება თუ ვიღაცის, ის შენი მოქალაქეა. იქ შენ ვერ მისცე, მეორე ხარ, რატო ვარ მეორე? ორმაგიანი ან შვიდმაგიანი? ქურდულ კანონებია კაცო, უბრალოდ ვარ მოქალაქე და საქართველოს აქ მოქალაქეობის კანონი. კარგი, დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი მოსაზრება. რა ვიცი, კალბატონ შალომე, აი რატო ვარ ორმაგი? ვიღაცამ დაწერა, მე მგონი ფეისბუქზე იყო, რომ ორმაგი რადგანაც არის აღგზალული, მე სამმაგი ვარო და ვარო, პრობლემა არა მაქვსო და ხო, რა ვიცი, რეალურად რა არ გძალავსო, აი ბატონი ამბობს კანონიო და უბრალოდ არასწორად კითხულობენ. მე მგონი პლატესი არ არის, ძალიან არეული არის. ახლა მოგეხსენება ჩვენი კონსტიტუცია იმდენად არის გადაკეთებული, გამოკეთებული და ისა, რომ უკვე რაღაცაში აღარჯდება და საჭირო არის, სხვადასხვა არსებობს კომისია საკონსტიტუციო რეფორმის, რომელსაც ალბათ ასევე ეხება ეს საკითხი და დალაგება ამ კონსტიტუციის და კანონმდებლობასთან ერთად ამის შეფარდება არის აუცილებელი. სხვათაშორის დაბადებაზე, მე დაბადებაზე ამჯერად არაფერი არ უთქვამთ, იმიტომ შეცვლილი იყო უკვე ეს ნაწილი დაბადების და თავის დროზე.
თავის დროზე სულ ვამბობდი რომ სააკაშვილი არ იყო ლეგიტიმური პრეზიდენტი, იმიტომ რომ მაშინ როცა იყო მართლაც იყო ასეთი პუნქტი იმაში რომ დაბადებული უნდა ყოფილიყავი საქართველოს მოქალაქედ და 34 წლის ადამიანი დაბადებული საქართველოს მოქალაქედ ასეთი რამე არ არსებობდა გარდა მე. იმიტომ მე მართლა დავიბადე როგორც პოლიტიკური ემიგრაციის შვილი, როგორც საქართველოს მოქალაქედ ემიგრაციაში, მაგრამ მქონდა ქართული ანუ მშობლებიდან მშობლებიდან, რადგან მშობლებმა გადაწყვიტეს რომ თვითონ არ დათმობდნენ ამ ქართულ დოკუმენტებს და არც ჩვენ. და 16 წლამდე ვატარებდი ამ პოლიტიკურ დევნილის ქართულ დოკუმენტებს. ანუ ჩვენ საბჭოთა ვართ ყველა და თქვენ ყველანი სააკაშვილის ჩაშლით იყავით ამ დროს დაბადებული საბჭოთა მოქალაქეც და ამიტომ ცოტა უცნაური იყო ეს და მე შეცვალეს, ანუ ეს პუნქტი აღარ არის. და რა ვიცი, კიდევ ალბათ ძალიან ბევრი რამ შესაძლებელი ამას ვინ გააკეთებს, არ ვიცი, მაგრამ ქალბატონ სალმე, მაინც ძალიან საინტერესო არის კიდე დეტალები თქვენი და პრემიერის შეხვედრის. თუ იყო კიდევ რაიმე საინტერესო ლაპარაკი გარდა იმისა, რაც ხო არა, მთელი ნაწილი საუბრის იყო ამაზე და ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი რანგის დიპლომატის და პრემიერ-მინისტრის რეაქციები პრემიერიდან, რომელსაც თქვა რომ რაღაც შეიქმნება ჯგუფი რომ შეისწავლოს ეს საკითხი და ეს უკვე პირველი ძალიან სერიოზული ნაბიჯი არის. შემდეგ იყო ისეთი გაცვლა აზრების საერთო სიტუაციაზე, სადაც მე კახელი ვარ და მეორე კახელს კახური საუბარი შედგა. შედგა კახური საუბარი და უთხარი ის, რაც მე ვთვლიდი გარედან დანახული და გარედან დანახული ყოველთვის სწორი არ არის, მაგრამ შეიძლება საინტერესო იყოს. თქვენი რანგის დიპლომატის დანახული უმეტესად სხვა ხედვა არის და მე ამ ქვეყნისთვის მხოლოდ მინდა უკეთესი და არა და ამ ქვეყნის მთავრობისთვის, როცა არ არის ისეთი სიტუაცია, როგორიც იყო სააკაშვილის ბოლო პერიოდში, როცა უკვე არანაირი იმედი აღარ არის რომ ის გამოსწორდება რაღაცა და როცა ბევრი დანაშაულია სახეზე და ყველაფერი ის, რაც ვიცით კარგად. ანუ თუ არის საშუალება რომ რაღაცა ან კრიტიკით ან რჩევით და ამიტომ ვთვლი რომ ოპოზიცია ძალიან კარგი რამე არის და სულ ვაკრიტიკებდი იმას რომ აქამდე და ახლა შეიძლება ალასანიას გასვლით ან სხვა კიდევ ფორმებით გაძლიერდეს, ვიტყოდი, ნორმალური ოპოზიცია. არ შეიძლება რომ მონოპოლია ოპოზიციის იყოს მხოლოდ ნაციონალების ხელში. ისიც ყოფილი ხელისუფლების არა აქვთ ის ავტორიტეტი რომ მოუსმინო და მაშინ ხელისუფლება თვლის რომ არავის არ უნდა მოუსმინოს და ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ მაშინ ცუდი მიმართულებით მიდიხარ და ოპოზიცია ჭირდება კრიტიკული აზრი, ყველას ჭირდება რომ რაღაცას გაითვალისწინებს და რაღაცას არა და ეს არის ერთადერთი ვარიანტი ისიც თქვი რომ რაც ხდება ძალიან პოზიტიური ამ ქვეყანაში და მე ვიცი ორი რამე რაც ჩემის დანახულიდან არის ძალიან პოზიტიური არ არის ისე მიწოდებული რომ ხალხმა ეს მიიღოს და გაიგოს რომ რაღაცა წინსვლა არის. ახლა მე კრიტიკას არ ვაკლებ და ნახავთ Facebook-ზე რომ ძალიან ბევრი რამე ვაკრიტიკე და კიდევ გავაკრიტიკებ, მაგრამ ჰეპატიტის შეთანხმება რომელსაც მიაღწია სერგენკომ და ასევე საყოველთაო ის დაზღვევა, ეს არის ორი ნაბიჯი, საყოველთაო დაზღვევა ალბათ ძალიან მძიმედ აწვება ბიუჯეტს და რამდენად შეიძლება რომ ეს დიდხანს გაგრძელდეს არ ვიცი, მაგრამ დღევანდელ მდგომარეობაში, დღევანდელ საქართველოსთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვთვლი რომ არანაირად პიარისტულად, ხა პიარისტული უკვე მოვეზრებული გვაქვს და სხვანაირად უყურებთ, მაგრამ აგრესიული პიარისტი, მაგრამ რაღაცნაირად შედის მართლობის ნაწილი არის ის რომ შენ მოსახლეობას და შენ მოქალაქეებს მიაწოდო ის რაც კეთება, იმისთვის კი არა რომ გააბრუო და რაღაცა დაანახო წითლად, როცა ის არ არის, მაგრამ იმისთვის რომ იმან რაღაცა იმედი
შეიმუშავოს და რაღაც პერსპექტივა დაინახოს და მაშინ თვითონაც გაბედავს რაღაც ნაბიჯებს და ეს ცოტა გვაკლია ძალიან. და სწორი კუთხე, სწორი მიმართულება, მეც ყველაფერზე არა ახლა რაც არ არის გასაშუქებელი ყველაფერზე იმას ზახილი რო ყველაფერი კარგად არის, არ სადარ მიდის, მაგრამ რაც წინ მიდის ის უნდა დაინახოს და სადაც არის პრობლემები, ის არ უნდა დამალოთ, ხადი არის სიმპტომი თუ არა ეს ამ პრობლემების გადაწყვეტა არ. და რა გიპასუხოთ პრემიერმა? ეხა საუბარი იყო. ეს კახორ საუბარზე. საუბარი იყო და მე მგონი მზად არის რომ კიდევ კრიტიკაც მოისმინოს ჩემგან ზოგჯერ, ყოველ შემთხვევაში მიუღებლობა ვერ შევატყვე. Ну, жера ми შემოთავაზება ესეთი არ არის, რომ დაუშვათ სახელმწიფო სამსახურში ჩადგეთ. არა, ხა ამისი ადგილი ნამდვილად არ იყო და არც მე ველოდებოდი და არც ისაპირებდა და რატომღაც აქ ყოველთვის გონია რომ უნდა დამთავრდეს, დაიწყოს რაღაცა თანამდებობით და რაღაცა. ძალიან ბევრის გაკეთება მე ვარ უკვე ძალიან თავისუფალი ადამიანი. მალე ალბათ დამთავრდება ის ირანის ჩემი მოვალეობები იქ, ამიტომ მე მგონი რომ მივდივარ თიმისკენ რომ ეს დასრულდეს და ესეც ძალიან მე მგონი დადებითი არის რეგიონისთვის თუ ეს ასე დასრულდა როგორც ჩანს. ანუ რა იქნება ეს ამაც რაღაც ცოტა ანუ ხა პრაქტიკულად 24 ნოემბერს პრაქტიკულად იყო მიღწეული შეთანხმება იმ ჯგუფის გაეროს უშიშროების მუდმივი წევრების და ირანის შორის პრაქტიკულად ყველა უკვე აცხადებდა რომ აი მივახციეთ, მივახციეთ და ბოლო წუთში როგორც ხდება ასეთ მოლაპარაკებებზე თლათ ვერ შეთანხმდნენ ყველაფერზე. მაგრამ უკვე ნათელი არის რომ დინამიკა არსებობს იმისი რომ ეხლა ამას მომდებიან არ ვიცი 2 თვე თუ 4 თვე დინამიკა ნამდვილად არსებობს და მოთყოფნა ყველა იმ თავარი მოთამაშეების იმისთვის რომ ეს შეხარ ჩართული ამ პროცესში. მე ვარ ჩართული გარედან, რადგან მე მოლაპარაკებებში არა ვარ, მე ვარ სანქციებში, მაგრამ ცხადია რომ ეს არის ორივე ხელის სანქციები იმდენად არის რომ მოლაპარაკებები იყოს და შეგეძლოს და მიახციოს და ამიტომ ამის მერე ვიქნები კიდევ უფრო თავისუფალი და თავისუფლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მაშინ შეგიძლია ითამაშო ის როლი და იყო აქტიური პოლიტიკურად და ყველანაირად და თანამდებობა არ ჭირდება ამას. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და კი 3 წუთი დარჩა. აბა გიორგია, გისმენთ. მე მინდოდა პარტიის შესახებაც მეკითხა და რა ვიცი, მაშინ შენ თუ დარჩება ხალბატონი სალომო მეორე ბლოკში ჩვენთან ვისაუბროთ. დიდი სიამოვნებით უმასპინძლებ თუ დარჩება მეორე ბლოკში, რა ვიცი, ხალბატონ სალომე, კიდევ 50 წუთი თუ გაგვიძლებთ მე და გიორგის ვისაუბროთ, დიდი სიამოვნებით. ეტოზე მინდოდა და საერთოდ ამ მოსმენებზე მინდოდა რომ მეკითხა, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური თემაა და მეც რაღაცა ყოველ მაინც შევამჩნიე რომ ეს კანონი ბესელია ფოფხაძე, ეს ფოფხაძე მდგარი. ეს სხვა ფოფხაძეა, ხო? სესეშენ კანონი რაღაც ძალიან გავდა ფრანგულ კანონს ამიტომ რა დატო ატყდა ამაზე სამხელა ეს რა ქვია პოლემიკა მაინც ჩემთვის გავაკავებული მეც ვერ გავიგე ბოლომდე ვეტოს ამიტომ ცოტა არ მინდა ეხლა რაღაცა ისეთი კატეგორიული თქვა ამიტომ ბოლომდე ვერ გავიგე და თუმცა თქვენი აზრი საინტერესოა ძალიან თუ ვერ გავიგე ცოტა ეჭვი მაქვს რომ მოსახლეობამაც კი არის ცოტა დაბნეულობა, დაბნეულობა არის. მე არ ვიცი რომელი კანონი და რა ვეტო რას ეხება და რას თავაზობს ამ ვეტოს მაგივრად და ნუ შიდა ეს პოლიტიკური რაღაცები არის. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროში დარჩეს თუ არა ეს მოსმენების უფლება, ორი გასაღების პრინციპი და იყო ლაპარაკი ამაზე ძალიან სერიოზული მსჯელობა რომ სერვერი თუ იდგება, ანუ მთავარი სერვერი თუ იდგება შინაგან საქმეთა სამინისტროში, მაშინ აზრი არა აქვს ვის ექნება გასაღები, რადგან იქ არის საშუალებები რომ ისედაც მოხდეს ხალბატონ სალომე, ერთი პრინციპი არის, ცოტა ხანს შეიძლება დავრჩე და მე ის შუაში წავიდე. იმიტომ რომ ესა, ეხა ჩვენ უნდა გავიდეთ რამდენიმე წუთიან შესვენებაზე და მაშინ ამაზე ერთი სიტყვა ვთქვა რომ ერთი პრინციპი არის რომ იმიტომ რომ წინა პერიოდის შინაგან საქმეთა სამინისტრო და სხვათაშორის მაჭავარიანსაც იგივე უთხარი, ცუდად იქცეოდა და გადამეტებულად ქონდა ეს და გამოყენებული ეს ყველაფერი და ყველამ ვიცით როგორ იყო.
ეს არ ნიშნავს, რომ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს არ უნდა მიცე ის გარკვეული უფლებები, რაც საჭირო არის. არა იმიტომ, რომ გუშინ პოლიცია ცუდად იქცევოდა, რომელიც იყო პოლიტიზირებული, ეს არ ნიშნავს, რომ დღეს უნდა შეუკვეცო უფლებები მაინდამაინც პოლიციას, რაც უნდა ქონდეს, ახლა გადაჭარბებული არ ვამბობ. ანუ ის კომპლექსი, რომ გუშინ რასაც აკეთებდნენ, ამიტომ ამის მიმართ უნდა იყო დაცული, არ არის სწორი მამოქმედებელი პრინციპი. ყველა ინსტიტუტს აქვს თავისი ადგილი და მე ვთვლი, რომ ამ რეგიონში, სადაც დღეს ვართ და იმ ვითარებით, რაც დღეს არსებობს, მე ძალიან არ მინდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ დონეზე იყოს შეზღუდული, რომ სწრაფი რეაგირების ფორმით თუ დასჭირდა მოსმენები ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, ეს ვერ შეძლოს. დიახ, ამაზე უფრო ვრცლად ვისაუბროთ მაშინ მეორე ბლოკში. ჩვენი თქმით, ქალბატონ სალომე კიდევ დარჩება ერთი ბლოკი და რა ვიცი, რამდენიმე წუთით დაგემშვიდობები და დაგიბრუნდებით გიორგი ბოფხაძე მაკარაზმაცე.